გაგებად ვირფასო ტელემაყურებლა. ჩვენი მიკროფონები და კამერები ტრადიციულად სპორტის სასახლეშია. რადგან დღეს შაბათია და იცით რომ ყოველ შაბათს აქ მიმდინარეობს, ნუ გამონაკლის შემთხვევებიც არსებობს, მაგრამ საერთო ჯამში აქ მიმდინარეობს სუპერლიგის მორიგი ტურის მატჩები. და არა მარტო სუპერლიგის, არამედ სპორტის სასახლე მას მიძლობს სასაგობრო ჩემპიონატებს. სხვათა შორის ზუსტად რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ერთ-ერთი ცენტრალური მატჩი 18-მდე ასაკის კალათბურთელთა შორის. თბილისის მაგაბი ხვდებოდა 165 საშუალო სკოლის გუნდს მართვეს, რომელიც ლიდერია. პირველი ადგილი დაიკავა ამ გუნდმა თავის გვეჯგუფში, ხოლო მაკაბიმ დაიკავა თავის გვეჯგუფში მეოთხე ადგილი. პლეიოფებში ასე დაწყვილდნენ ერთმანეთის პირისპირ, რომ წარდგა მეოთხე და პირველ ადგილოსანი. პირველი შეხვედრა მოიგეს 165 სკოლის გუნდის წევრებმა, მოიგეს 5 ქულის ხოვებით, არადა ძალიან დაძაბული იყო მატჩი. მეორე ტაიმში იგებდა მაკაბი, მაგრამ ვერ შეინარჩუნა ის უპირატესობა დავით ლომიძის ბრწყინვალე თამაშის გამო, თუმცა არც ის დაგვაგვიწეს, რომ მაიზერ ევაზაშვილი, რომელიც ლიდერია საერთოდ ამ ასაკში და არა მარტო ამ ასაკში, ყველა ასაკში თავის საშუალო მაჩვენებლით 47 ქული და 19 მოხსნით, აი დღესაც იგი გალიდერდა 43 ქულით და 28 მოხსნით და რა თქმა უნდა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მაკაბის ამ პლეიოფის მეორე მატჩი გამარჯვებაში. აი ვნახოთ რით დამთავრდება დღევანდელი შეხვედრა, რადგან თუ იქ დაიწყო უკვე პლეიოფები, აქ დაიწყება მეორე. ორი ტურია ეს, კიდევ ერთი და მეორე. ტურის თითო გუნდს დარჩა ორ-ორი შეხვედრა. შინაგა საქმეთა სამინისტრო მას მიძლობს სოხუმის გუნდს. ჩემს გვერდში თქვენ უკვე იხილეთ ძალიან ნაცნობი და პოპულარული თენგის ბაჯგორია. მე მგონი, რომელსაც დასახელებაც კი არ ჭირდება, იმდენად პოპულარულია ეკრანებზე და იმდენად გამორჩეულია აი კომაქტა მხრივ და არა მარტო კალათბურთის, არა მარტო სპორტის, არამედ საერთოდ ხელოვნების, ლიტერატურის, მუსიკის და ასე შემდეგ. თენგის ბაჯგორია გახლავთ სოხუმის გუნდის ხელმძღვანელობის ერთ-ერთი წარმომადგენელი. იცით რომ აქცია ჩატარდა ამ სოხუმის გუნდის ხარჯვეჭერისათვის, მობილური ტელეფონით დარეკვით დახმარებას, სატელევიზიო გადაცემა იყო პირდაპირ ეთერში და მოკლედ სოხუმის გუნდს უჭირს, ისინი უჯამაგიროთ აგზელებენ თამას, მაგრამ აგზელებენ წარმატებით. რა თქმა უნდა, არ არის ეს კარგი პრეცედენტი, რომ უჯამაგიროთ? აგერ კადარიამ, კადარიამ. სადა შემეკულა ვახტანგ კადარიამ. უჯამაგიროთ მოთამაშე ვახტანგ კადარიამ, რომლის სიმაღლე 2 მეტრი და 8 სანტიმეტრია, თუ არ ვცდები. იგი ერთ-ერთი საუკეთესო ცენტრია და სამქულიანი ჩააგდო პირველივე წამზე, ისე რომ სოხუმელები 3-0 დაწინაურდნენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ბატონო ჯამლეთ. მივესალმებით ტელემაყურებლებს, ვინც საქართველოში და უცხოეთში უყურებს ამ მატჩს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ კომაქს, ვინც ხარ შემოუდგა სოხუმს და განსაკუთრებული მადლობა უნდა უთხრავი კალათბურთელებს, სოხუმის გუნდის კალათბურთელებს და ტრენერებს, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ 7 თვე არ მიუღიათ ხელფასი, აგრძელებენ თამაშს, აგრძელებენ მონაწილეობას სუპერლიგაში. თქვენ იცით იმის შესახებ, რა მდგომარეობა იყო არის გუნდში. მიუხედავად ამისა, გუნდი აგრძელებს. იცით, რომ რამდენიმე დღის წინ სოხუმი თამაშობდა საქართველოს ეროვნული თასის ფინალში, დაძაბულ ბრძოლაში დამარცხდა ქუთაისის გუნდთან, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ სოხუმი ამ პირობებში გავიდა ეროვნული თასის ფინალის გათამაშებას, ეს არის ძალიან დიდი წარმატება გუნდისთვის. მეორე ტაიმის პირველ წუთებზე წინ იყო, მინდა ქონდა შანსი ამ მატჩის მოგების, მაგრამ მეორე ტაიმის დაღლილებიც იყვნენ. ფსიქოლოგიური სიტუაციაც არ არის ისეთი, რომ ბოლომდე ეთამაშათ. მე სკამი უფრო გძელი აქვს ქუთაისს და ქუთაისი ძალიან კარგი გუნდია და უხერხული მეტოქე იყო ყოველთვის სოხუმისთვის. მინდა აღნიშნო, რომ საქართველოს კალათბურთის ფედერაცია და საქართველოს სპორტის სამინისტრო გუნდთან ახლოს მიიტანა ჩვენი გუნდის პრობლემები და ისინი ეძებენ გზებს იმისათვის, რომ მოხერხდეს გუნდისთვის დახმარება. ეძებენ გზებს იმისათვის, რომ რაღაცა ფორმით, კანონის ჩარჩოებში და შესაბამისი სიტუაციის მიხედვით მოხერხდეს დახმარება გაუწიონ გუნდს. ჩართული იქნება, ალბათ ჩართული იქნება აფხაზეთის მთავრობის, თბილისში მოქმედი აფხაზეთის მთავრობის სტრუქტურები ამ საქმეში და გუნდი იმედოვნებს, რომ მოხერხდება კალათბურთელების და წნელებისთვის ხელფასების გაცემა აპრილისთვის განმავლობაში. მინდა აღნიშნო, რომ უკვე ბატონმა ჯამლეთმა თქვა, რომ გახსნილია სპეციალური ტელეფონი მობილურ სატელეფონო ქსელში, ნებისმიერ სურვილს შეუძლია დარეკოთ მაქთიდან, ჩოესელიდან, სილკნეტიდან და ბილაინიდან ნომერზე 091
900 გამიმეორებ 0901 900 900. ვინც უცხოეთში მცხოვრობს, ვინც უცხოეთში მცხოვრობს, თხოვ მათ რომ დაუკავშირდნენ თავით ახლობლებს საქართველოში და თხოვან მათ რომ დარეკონ ამ ამ ნომერზე და ასე იქნება თქვენი წვლილი სოხუმის გუნდის გადარჩენაში, სოხუმის გუნდისა, რომელიც არის საქართველოს ერთიანობის სიმბოლო. დიდი მადლობა და ჯამბე. დიდი მადლობა, თენგიზ. სხვადასხვაoris ალბათ მიხვდებიან ტელემაყურებელი თქვენ ახლა არჩილ შენ შედავდით ეკრანებზე გუნდის თავარი მწველი, გამოცდილი, უკვე გამოცდილი ახალგაზრდა, მაგრამ გამოცდილი, რომელმაც მთელი ცხოვრება ქართულ კალათბურთს შეალია. და რა თქმა უნდა, მე ვიდრე თენგიზის სიტყვებზე გამომახვილებ ყურადღებას, გეტყვით, რომ მატჩის წინ ჰქონდა საუბარი მასთან და მის სეგუნდანთან ნიკოლაძესთან და თქვენს რომ ჩვენი პროგრამა მაქსიმუმი ეს არის 4-ში გასვლა. შეძლებენ ამას თუ არა, ეს დამოკიდებულია დღევანდელ მატჩზე და კიდევ ერთი მატჩი აქვს დარჩენილი. თუ ისინი შეძლებენ ორივე შეხვედრის მოგებას, ნუ უკვე 100%-იანად პლეი-ოფში მოხვედრილი არიან და თან ცოტა უფრო უკეთეს ვარიანტს თამაშობენ. ეს ილიჩია. Ну и ацерия Эличчи, Иличчи, რომელიც გვინდა შეგვილია თქვათ, მე მგონი ამას არა გადაწყვეტი მნიშვნელობა. თავარია რომ მატჩის დასაწყისი ძალიან მხიარულია, ხალისიანი, კიდე ჩაგდებს. არა, ამჯერად ბურთის გოლს ვერ მოხდა, ეს ისევ კადარია იყო. რომლის ანგარიზე გახლავთ ის სამი ქულა, რომლითაც დაიწყო ეს მატჩი. ანგარიში 9-5-ია. შეიძლება საქმეთა სამინისტრო იგებს 4 ქულის სხვაობით. გასულია სულ 2:53. საერთო ჯამში 14 ქულა შეძინეს კალათბურთელებმა. ორივე გუნდის მოთამაშეები მოწოდებულობაში და ეს საკმაოდ კარგი შედეგია. გათამამდა ქადარია, რომლის თავი მოვლეობა სამწამში თამაშია, სამწამიანში, მაგრამ იქ არის 2 მეტრი და 16 სანტიმეტრი საის კალათბურთელი, რომელმაც ვერ მოხსნა, მაგრამ დაეხმარა თავის წევრებს, რომ ეს ბურთი მათ დარჩენოდა. ეს ფაცაცია ლონდარიძე პერიმეზე თამაშობენ სამწამიანში, რატომღაც არავინ არ შევიდა. ეს ტრადიციული სროლა ბრაუნისა და არატრადიციული უბზუსტობა. 9-5-ია სანგარიში, უკვე 1 წუთია ძალაშია, გადარია კიდევ ეს ის. ძალიან კარგი მოძრაობა გააკეთა, ბურთი არ ითვლება, იმიტომ რომ პირველი ნაბიჯზე იყო ჯარიმა. კადარია მისა რომ თამას გვერდიდან განაახლებენ. გვერდიდან შსს აკადემიის გუნდის წევრები. ზერომ დღე